Nu, ახლა ჩვენ ზოგჯერ ექსპერტებიც კი გვიკიჟინებენ, რომ იცით, რესპუბლიკელებს ხელისუფლებაში ყოფნა უნდათ, პარლამენტში მოსვლა უნდათ. Ja, არის ეს რა შეიძლება უნდოდეს რეს პარტიას, რომელ პარტიას არ უნდა ეს. Და თქვენ განაცხადეთ, რომ გამოცდილი პოლიტიკოსები ბრძანდებით შესაბამისად რეალისტური მოლოდინი გაქვთ. Რა არის ეს რეალისტური მოლოდინი? პარლამენტში შესვლა. Პარლამენტში შესვლა. Როგორ ფიქრობთ? Კარგი შემადგენლობით, ისეთ შემადგენლობით, რომელიც შეძლებს პარლამენტში კიდევ უფრო აქტიურად გააგრძელოს ის საქმიანობა, რასაც რესპუბლიკური პარტია აკეთებდა. Ჩვენ ახლა პროცენტებს, რაოდენობას, ამდენი მაჟორიტარი, იმდენი, ამაზე ცხადია ჯერ არ ვისაუბრებთ. Მოვად რომ ამაზე საუბრისად, ალბათ უფრო სექტემბრის დასაწყისისკენ, როდესაც ბევრი ამ დაიწმინდება, ასე ვთქვათ, ბევრი წარმოდგენები იმაზე დღეს ვიზ რასაც არტ ოპოზიცია აქვს უფრო რეალობასთან მოვა შესაბამისობაში და ეს იქნება. Თქვენ ამბობთ, რომ რესპუბლიკური პარტიის მთავრობის წევრები თანამდებობებზე გააგრძელებენ ყოფნას, ვიდრე ჩვენი პოლიტიკური დღის წესრიგი ან პრემიერ-მინისტრის გადაწყვეტილება სხვა რამეზე არ მიანიშნებს. Თუმცა დღევანდელი მოცემულობა არის ის, რომ თინა ხიდაშელმა პაატა ზაქარიაშვილმა დატოვეს თანამდებობები, საინტერესო არა შესთავაზეთ კონსულტაციაზე პრემიერ-მინისტრს. Შეგიძლიათ გვეთქვათ? Იცით, აქ თუ მოვლენების ქრონოლოგიას გავყვებით, ცოტა გავყვეთ. Ესე იგი, ცოტა სხვაგვარად იყო პროცესი. Ჩვენ მარტის ბოლოს, როდესაც გავაკეთეთ განცხადება არჩევნებში დამოუკიდებლად მონაწილეობის თაობაზე, მაშინაც ჰქონდა კონსულტაციები პრემიერ-მინისტრთან და გაირკვა ისიც, რომ ეს იყო ორმხრივი სურვილი, იმიტომ რომ პარტია ქართული ოცნება ასევე დამოუკიდებლად გეგმავდა არჩევნებში მონაწილეობას. Ამასთანავე ჩვენ ვთქვით ისიც, რომ არჩევნებში ცალ-ცალკე მონაწილეობა არნიშნავს იმას, რომ ჩვენ უნდა მივანგრიოთ ყველაფერი, რაც მანამდე ერთად შევქმნით. Ანუ კოალიციური უმრავლესობა პარლამენტში, თავრობა და ასე შემდეგ. Ამიტომ ვთქვით ის, რომ ჩვენ გავაგრძელებდით კოალიციურ თანამშრომლობას, მანამ სანამ ეს პოლიტიკურ დღის წესრიგში იქნებოდა ორივე მხრიდან. Ჩვენ ვთქვით ისიც, რომ ვარშავის ნატოს სამიტი იყო დაახლოებით ის პერიოდი, როდესაც ჩვენი მინისტრები და პარლამენტიც დაახლოებით ერთად ამოწურავდა იმ მნიშვნელოვანი საქმეების დასრულებას, რასაც ვაკეთებდით. Ეს იყო თავად სამიტი, ეს იყო ძალიან მნიშვნელოვანი ნატო საქართველოს ერთობლივი წვნები, ეს იყო ეუთო საპარლამენტო ასამბლეა, ეს იყო გარემოსდაცვის სამიტი ბათუმში და ბევრი სხვა ღონისძიება. Ასე რომ ამ ივლისის მოახლოების კვალობაზე იყო ის ურთიერთგაგება, რომ რესპუბლიკელი მინისტრები გადაერთვებოდნენ უკვე პარტიულ საქმიანობაზე. Თუმცა ამ დროს მოხდა ის და მე ვალდებული ვარ და იძულებული ვარ, რომ ეს ყველაფერი ვთქვა, იმიტომ რომ დღეს ძალიან ბევრი სპეკულაცია მოვისმინა იმის თაობაზე, თუ რა სურდათ რესპუბლიკელებს, რა წინადადება, ვინ ვის გაუკეთა და ასე შემდეგ. Ამიტომ მე დღეს თქვენს ეთერში პირველად ვამბობ ამ ყველაფერს და ვამბობ სრული პასუხისმგებლობით, რომ ჩვენ ამ პროცესისთვის ვემზადებოდით, მაგრამ მივიღეთ ცოტა განსხვავებული წინადადება. Წინადადება შეეხებოდა იმას, რომ მე პირადად დამეტოვებინა რესპუბლიკური პარტია და დამოუკიდებლად მეყარა კენჭი მაჟორიტარულ ოლქში და ასე გამეგრძელებინა თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან მომავალ პარლამენტში.
ასეთ შემთხვევაში იყო საუბარი იმაზე, რომ მინისტრებსაც, ვისაც ექნება სურვილი ანალოგიური ნაბიჯი გადადგას, შეუძლია დარჩენ თავიანთ პოსტებზე. ვისგან მოდიოდა ეს ინიციატივა და შეთავაზება? ქართული ოცნებისგან. Უფრო კონკრეტულად პრემიერ-მინისტრისგან, ბატონო დავით. პრემიერ-მინისტრისგანაც. Ამ ვითარებაში მე მქონდა ძალიან მკაფი ოპოზიცია თავიდანვე შუაშიც და ბოლოშიც ამ შემოთავაზების, რომ ეს იყო შეუძლებელი, ეს იყო გაუმართლებელი, ეს არ იქნებოდა შედეგის მომტანი არავისთვის, ეს იყო მიუღებელი ჩემთვისაც, ამაზე შეგვიძლია გავაგრძელოთ თუ რატომ და როგორ. Da, სანაცვლოდ მე მქონდა სანაცვლო წინადადება, რომ მე ამას ვერ გავაკეთებ, არც რესპუბლიკელი მინისტრები არაპირებენ ამის გაკეთებას, ჩვენ რესპუბლიკური პარტია თანამშრომლობდით და მზად ვართ თანამშრომლობისთვის და ამის დასტურად ჩვენი წინადადება იყო ის, რომ ჩვენი მინისტრები მზად იქნებიან დარჩნენ არჩევნების ბოლომდე მთავრობაში. Ანუ თუ გვაქვს სურვილი, რომ დავას დასტუროთ, გამოუკვეთოთ ჩვენი თანამშრომლობის სურვილი ახლაც და მომავალშიც, ხოლო მომავალი დამოკიდებული იქნება რესპუბლიკური პარტიის და ქართული ოცნების საარჩევნო შედეგებზე. Აი, ეს იყო საუბარი, მაგრამ ამას უკვე საპასუხო წინადადებად მოყვა ის, რომ ასეთ შემთხვევაში მინისტრების დარჩენა მთავრობაში მათი რესპუბლიკურ პარტიაში დარჩენასთან ერთად იყო უკვე შეუძლებელი, წარმოუდგენელი, მიუღებელი ქართული ოცნებისთვის. Ან თქვენთვის მისაღები იყო იგივე მინისტრების დარჩენა თანამდებობებზე და პარალელურ რეჟიმში, თუ ისინი დისტანცირებულები იქნებოდნენ თქვენ წინასწარ? Ჩემთვის მიუღებელი იყო რესპუბლიკური პარტიის დატოვება ჩემი მხრიდან და ვისაუბროთ ამაზე, თუ რატომ იყო მიუღებელი და რატომ იყო ეს წარმოუდგენელი, როგორც თქვენ? Მაგრამ ჩვენთვის მისაღები იყო პარტია ქართულ ოცნებასთან, რომელთანაც სამი თვის წინ ჩვენ სტრატეგიულ თანამშრომლობაზე მზადყოფნას კი გამოვთქვით, თუმცა მერე პარტია ოცნებამ ჩათვალა, რომ ეს არ იყო მთლად სწორი გზა. ცხადია, ჩვენ ვიყავით ამისთვის მზად, პარტნიორობისთვის ვიყავით მზად, ეს საერთო ერთობლივი განცხადებაც გავაკეთეთ, გახსოვთ, სადაც მარტის დასაწყისში, ასე რომ ეს ჩვენთვის რაიმე სიახლე არ იყო. Მაგრამ პარტიის დატოვება და ასე ვთქვა სხვა ფორმით მონაწილეობა ოცნების ოცნებასთან თანამშრომლობაზე, ეს ხო მიუღებელი? Ანუ პრემიერ-მინისტრის ღია და უფრო გაცხადებული რომ იყოს პრემიერ-მინისტრის პოზიცია ამ კონკრეტულ საკითხთან მიმართებაში მინისტრებზე, როდესაც საუბრობთ, იყო ასეთი, რომ ისინი დარჩებოდნენ თანამდებობაზე იმ შემთხვევაში, თუ დატოვებდნენ რესპუბლიკურ პარტიას. თქვენი შეთავაზება კი იყო ის, რომ ისინი დარჩენილიყვნენ რესპუბლიკურ პარტიაში და პარალელურ რეჟიმში ყოფილიყვნენ თუნდაც წინასაარჩევნო პერიოდში. რა ფორმით იყო ეს შესაძლებელი? გაემიჯნებოდნენ ისინი წინასაარჩევნო? იქნებოდნენ თუ არა ჩართულები? მაშინ ასე კითხავთ. ბატონი გიორგი კვირიკაშვილი, რომელიც არის პარტია ქართული ოცნების ლიდერი და არჩევნებზე აპირებს გაუძღვეს პარტიას საარჩევნო სიაში, ის ემიჯნება მთავრობას? ან თუ რადგან მთავრობაშია რომელიმე მინისტრი, ის ემიჯნება თავის პარტიას? თქვენ კოალიცია ხომ დატოვეთ, ბატონო? რა ჯერეთ კოალიცია? როდის დავტოვეთ ჩვენ კოალიცია? ეს ერთი იგეგმება თუ არა? მოიცმეთ, მაგას მიყვეთ, ეს ძალიან მნიშვნელოვანია. რესპუბლიკურ პარტიას კოალიციასთან დაკავშირებით არ გაუკეთებია არაფერი განსხვავებული იმისა, რაც თავად ქართულმა ოცნებამ გააკეთა. ქართულმა ოცნებამ თქვა, რომ მივდივარ არჩევნებზე დამოუკიდებლად, რესპუბლიკურმა პარტიამაც თქვა, რომ მივდივარ არჩევნებზე დამოუკიდებლად. ეს არჩევნებზე დამოუკიდებლად წასვლა ერთი პარტიის მინისტრებისთვის თუ არ ნიშნავს მთავრობის დატოვებას? ეს ოპონენტები არ იქნებით? რა თქმა უნდა ვიქნებით, რა თქმა უნდა. მერე ეს მიღებული ფორმა, ანუ რამდენად მიღებული ფორმა, მაშინ ასე კითხავთ. ჩვენ კონკურენტი პარტიის წარმომადგენელი იყოს მინისტრის პოზიციაზე. იცით როგორი კითხვაა ესა? ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, ძალიან დიდ ბოდიშს გიხდით, მაგრამ უხერხულია კითხვის დასმა იმ ქვეყანაში, იმ პოლიტიკურ სივრცეში, რომლებიც ვამბობთ, რომ ჩვენ ევროპაში მივდივართო. იმ ევროპაში როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ ურთიერთობენ პოლიტიკური პარტიები, როდესაც ისინი კოალიციაში არიან? არჩევნების წინ მთავრობის წევრები სახლში მიდიან ხოლმე და ვის უტოვებენ ქვეყანას? ა? როგორ? დებატების ფორმატებიც განსხვავებულია, რადგან დამოკიდებულება? კი, ისეთი დებატების ფორმატები და ისეთი ქვეყანა, როგორც საქართველო იყო უწინ, არის გარშემო აქ და გადავიხედოთ იქ და იქით წავიდეთ. მაგრამ აქ ეს არ არის მნიშვნელოვანი. ის, რომ ჩვენ რესპუბლიკური პარტია არჩევნებზე ცალკე მივდიოდით ჩვენი მინისტრებიანად და ჩვენი, არ ვიცი, პარლამენტის წევრებიანად, ეს ჩვენ მარტშივე განვაცხადეთ. მინისტრებთან ბოლო მომენტში განვითარებული მოვლენები მე გითხარით, უკავშირდებოდა იმ წინადადებას, რომ მე პირადად დამეტოვებინა რესპუბლიკური პარტია და მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლებოდა შემდგომი თანამშრომლობა ქართულ ოცნებასთან მომავალ პარლამენტში, რაზეც მე ვუთხარი უარი, იმიტომ რომ ეს იყო დაუშვებელი და წარმოუდგენელი,
იმიტომ რომ ნებისმიერი პოლიტიკური პარტიის ლიდერი, რომელიც არჩევნების წინ ტოვებს პარტიას, იმიტომ რომ ყველა არჩევნები ყველა პარტიისთვის არის რაღაცა სერიოზული ამოცანა, სერიოზული განსაცდელი, სერიოზული ამბავი ბრძოლაში მიდის და პარტიის ლიდერი ტოვებს პარტიას არჩევნების წინ და სადღაც სხვაგან მიდის, რატომ, რისთვის, რა მიზეზით რა ხდება, რატომ მოხდა? Რესპუბლიკური პარტია თუ გუშინ წინ იყო მისაღები პარტნიორი კოალიციისთვის, დღეს რატო არ არის ასეთი მისაღები? გიგლა გულაშვილმა მიიღო ინდივიდუალური გადაწყვეტილება, გიგლა გულაშვილის სახით მთავრობაში დარჩა ძალიან კომპეტენტური მაღალი რანგის მინისტრი და სპეციალისტი. Მე ვთვლი, რომ ეს იყო არასწორი გადაწყვეტილება, მაგრამ ასე ხდება ცხოვრებაში. Ეს არ არის პირველი მოვლენა ქართულ პოლიტიკაში და არც უკანასკნელი არ იქნება. Ამასთანავე, პრემიერ-მინისტრთან ჩვენ ჰქონდა ძალიან საგნობრივი და სერიოზული საუბარი. Ჩვენ შევთანხმდით იმას, რომ ვერ შევთანხმდით იმ მოდელზე და გზებზე, როგორ შეიძლება რაღაცა შეთანხმებით გავაგრძელოთ ცხოვრება. Და ამიტომ ქვეყნის ინტერესებიდან გამომდინარე, იმ საქმის ინტერესებიდან გამომდინარე, რომელსაც ორივე ემსახურებით. Ჩვენ ვთქვით, რომ გასაგებია ახლა ძალიან მშვიდად და ცივილურად უნდა გავაგრძელოთ ჩვენი ცხოვრება. Რა თქმა უნდა, რესპუბლიკელი მინისტრები არავითარ შემთხვევაში არ დაიკავებენ იმ პოზიციას, რომ აგებს ხედვართ და თუ გინდა გაგვიშვით ვინმეს. Ეს არ არგებს იმ საქმეს, რომელ საქმეზეც ისინი მუშაობენ. Ამასთანავე ეს არ ყოფილა ჩვენი თავდაპირველი, ასე ვთქვათ, სურვილი და ამოცანა და ასე შემდეგ. Ამიტომ ძალიან მშვიდად საქმისთვის ზიანის მიუყენებლად მინისტრები გადააბარებენ თავიანთ პორტფელებს, ასე ვთქვათ, ახალ ხალხს, რომელსაც პრემიერ-მინისტრი შეარჩევს. Პრემიერ-მინისტრთან ერთად მე პირადად, როგორც პარლამენტის თავმჯდომარე, ისევე გავაგრძელებ ძალიან მჭიდრო კოორდინირებულ საქმიანობას ჩვენი ქვეყნისთვის. Ეს საკანონმდებლო პროცესი იქნება თუ პარლამენტი მთავრობის ურთიერთობა თუ საერთაშორისო ურთიერთობები, როგორც ზოგადად ხდება ხოლმე. Და მეც და გიორგი კვირიკაშვილის მონდომებული ვართ და ბოლომდე გავიტანთ ამ საქმეს, რომ ჩვენ დავადასტურებთ ქართველ ხალხს, სკეპტიკოსებსაც, რომ დიახ, შესაძლებელია კონკურენცია და კონკურენციის პირობებში საერთო საქმის ერთად კეთება. ეს არის ანი და ბანი მრავალპარტიული დემოკრატიის, საპარლამენტო სამთავრობო ურთიერთობის და როგორცა უნდა მწვავე იყოს დებატები პარტიებს შორის, მოგვიწევს. მოხდა ასე, კვირიკაშვილი იქნება დიდი ოცნების ლიდერი, უსუფაშვილი იქნება მომცრო რესპუბლიკური პარტიის ლიდერი, მომცრო, მაგრამ ყოჩაღი პარტიის ლიდერი, რომელსაც ძალიან ბევრი გაუვლია, ძალიან ბევრი განსაცდელი გადაულახავს, ძალიან ბევრი კარგი საქმე უკეთებია ამ ქვეყანაში და ასევე გავაკეთებთ ამ საქმეს. ბატონო დავით, რადგან კონსულტაციები ახსენეთ პრემიერ-მინისტრთან, აქვე კითხავთ ქართული ოცნებიდან გეყოლებათ თუ არა კონკურენტი საპორტალოზე. მე არ ვიცი ჯერ. Მე არ ვიცი, რა საპორტალოზე მე განაცხადი გავაკეთე, ჯერ ხალ დასახელებებზე კანდიდატების ამ თემაზე არ განხილულა, ეს თემა არ განხილულა, ამ თემაზე ჩვენ არ გვისაუბრია. Მე გავაკეთე დიახ ეს განცხადება, რომ საპორტალოზე ვიყრიკენ მაჟორიტარ ოლქში, რამოდენიმე მიზეზის გამო, იმიტომ რომ ვიქ ცხოვრობ ბახტრიონ დოლიძის საარჩევნო ოლქში. რატომ ცხოვრობ იქ? ეს უკვე თინახიდაშეს უნდა ვკითხოთ, იმიტომ რომ მან შეარჩია ის ასკილი, სადაც ახლა ცხოვრობთ უკვე თითქმის 20 წელია. მაგრამ სადაც ცხოვრობ იქ ვიყრიკენს და ამავე ოლქიდან ვიყავი მაჟორიტარი პარლამენტის წევრი ახლაც. ამ წუთში ვარ ამ ოლქის მაჟორიტარი. ჩემი მოვალეობებიდან გამომდინარე, თავმჯდომარეობიდან გამომდინარე, ვერ ვიყავი საუკეთესო მაჟორიტარი ნამდვილად მოსახლეობასთან მჭიდრო კონტაქტით, მაგრამ მე მგონი მათ ესმით, რატო იყო ეს ასე და დანარჩენი რასაც კითხვა პასუხი იქნება თავად ოლქში არჩევნები გაჩვენებს. კიდევ ერთი საკითხი, პაატა ზაქარიაშვილმა განაცხადა, რომ მას ვერ წარმოუდგენია თავი დეპუტატად და ვერ წარმოუდგენია თავი საკანონმდებლო ორგანოში. ხომ არ ფიქრობთ, რომ შესაძლოა წინა საარჩევნო პერიოდში თქვა პაატა ზაქარიაშვილიც გამოაკლდეს რესპუბლიკურ პარტიას? გამოაკლდეს რა შეშავს პაატა ზაქარიაშვილს? ეს ჯერ კიდევ მარტში ჰქონდა ნათქვამი, რომ იგი საპარლამენტო არჩევნებში კანდიდატად მონაწილეობას არ აპირებს. Და ზოგადად საპარლამენტო საქმიანობა კი დიდი ხანია გადაწყვეტილია და არც დასმულა სხვანაირად არასოდეს. პაატა ზაქარიაშვილი ამ პარლამენტში სულ 4 დღე იყო, ანუ შემოვიდა და მინისტრი გახდა მერე. ზაქარიაშვილმა თვითონ თქვა, რომ არ ვარ პარლამენტის საპარლამენტო კაცი. ზაქარიაშვილი პარტიას დაეხმარება ამ არჩევნებში, მაგრამ არა კანდიდატის სტატუსით, არამედ ზაქარიაშვილის სტატუსით. ბატონ დავით, კიდევ ერთი ძალიან მნიშვნელოვანი საკითხი. აჭარის არჩევნებისთვის ემზადები და მიგვიდა დავით ბერძენიშვილი მოხმწვანელებს ამ მიმართულებას. თქვათ კონკრეტულად თუ შეგძლიათ გითხრათ, რა არის თქვენთვის მიუღებელი? მიუღებელი? დიახ. რაში? რის შეცვლასაც არჩევნების შემდეგ ეგმათ, ანუ დღევანდელ რეალობაში, დიახ. და რა მხოლოდ აჭარაში? არა, თქვენ აჭარი დაიწყეთ, ბოდიშ შეიძლება ვერ გავიგე კარგად კითხვა. დიახ, უსუფაშვილი რესპუბლიკელების პარტიულ სიას
გაუძღვება დავით ბერძენიშვილი აჭარაში, აჭარის უმაღლეს საბჭოს არჩევნები მიმდინარეობს, ძალიან მნიშვნელოვანია ავტონომიური რესპუბლიკის უმაღლეს საბჭოს არჩევა. Da, datos ძალიან დიდი რამ აკავშირებს ზოგადად ბათუმთან, აჭარასთან, იქაურია, იქ დაბადებულია, იქ გაზრდილია, იქიდან იყო საქართველოს პარლამენტის წევრიც 25-26 წლისწინ. Ამიტომ ასე გადავწყვიტეთ, ეს არის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება და ბათუმში ერთ-ერთ მაჟორიტარულ ბლოკში დათო ბერძენიშვილი ციხრის კენს. Დანარჩენ მაჟორიტარებს და დანარჩენ კანდიდატებს, მათ შორის პარტიულ სიას ჩვენ ნელ-ნელა გამოვავლენთ, ძალიან საინტერესო პროცესები გველის წინ. Nu, albat, tuis bolomde, pentru că la partii ahla, samza dișia, este dalian cargia, ce ne-am oțana, am arceune bis, magal doneze, ce atareba, mei rogurți, parlamentul stau și domare, am oțana, arana klebat visaha, vidre, ce mi partii, armate bas am arceune bis, zustat asevia, Gheorghe Guricașul, ganț obilda, ce ne-am așivat, strulat tana moazrebi, pentru că ce nu da uzunul cot, sam arceune, tau și spali arceune bis, am cu ranaș, romel țicneva, strulat tau și spali. Ყველა იმ ხინჯისგან, რომელიც ჰქონდა არჩევნებს მაგალითად 2012 წელს. Მე არც კი ვსაუბრობ რაღაცა რეა ძალადობებზე და რაღაცებზე. Ჩვენ მოვაწერეთ ძალიან მნიშვნელოვან დოკუმენტს ხელი, ეთიკის კოდექს, სამცხეობრივი ნაციონალური მოძრაობა არ შემოუერთ ამბავს, მიუხედავად საუბრისა ძალადობაზე კორცხელის ინციდენტთან დაკავშირებით, მაგრამ არა მარტო ძალადობაზე ვსაუბრობ. Ჩვენ ვსაუბრობთ, რა თქმა უნდა, ძალიან ბევრ სხვა რამეზე, ადმინისტრაციულ რესურსზე, სამართლიანობაზე, მედია გარემოზე და ასე შემდეგ. Ეს არის ძალიან სერიოზული თემა. Მე დარწმუნებული ვარ, რომ მომავალ არჩევნებში იქნება სერიოზული კონკურენცია. Პარლამენტი, რომელსაც ავირჩევთ, იქნება საკმაოდ საინტერესო პარლამენტი. Ქართულ ოცნებას აქვს 60-ანად დასახული, რომ მიიღოს მანდატების 2/3 ან მეტიც. Მე მგონია, რომ ეს არ იქნებოდა კარგი პირველ რიგში ქართული ოცნებისთვის, იმიტომ რომ იმ ტვირს და იმ პასუხისმგებლობას, რასაც ასეთი შედეგი მოიტანს ხოლმე, მე ვერავინ ვერ უმკლავდება და ამ ჩვენი ქვეყნის ისტორიაც ამას ადასტურებს, მაგრამ ამაზე მეტად ამას ადასტურებს ამორჩევლის განწყობა, ამორჩევლის დამოკიდებულება და საერთოდ თუ ჩვენ გვინდა სტაბილური ქვეყანა, მშვიდობიანი ქვეყანა, იქ გამთლიანებული საზოგადოება, ჩვენ უნდა უზრუნველყოთ ის, რომ საზოგადოების ყველაფერი, ყველა წრე წარმოდგენილია პარლამენტში. Ამიტომ მრავალპარტიულობა, ეს არ არის რაღაცა მოგონილი თემა, ეს არის დემოკრატიის, კეთილდღეობის, სიმდიდრის, მშვიდობისთვის აუცილებელი და მე დარწმუნებული ვარ, ასეთ პარლამენტს მივიღებთ. Ბოლოს შეიძლება მოკლედ ბატონ დავით იქიდან გამომდინარე დრო ფაქტობრივად უკვე ამოიწერა. Საინტერესო, როგორ წარმოგიდგენიათ ქართულ ოცნებასთან სამომავლო თანამშრომლობა, უფრო კონკრეტულად კითხავთ, იმ შემთხვევაში თუ რესპუბლიკური პარტია დამოუკიდებლად მოხდა პარლამენტში, თქვათ, დათანხმდებით თუ არა სამომავლო კოალიციურ თანამშრომლობას? Ჩვენ ქართულ ოცნებასთან ძალიან სერიოზული გზაგავი არეთ. Ძალიან ბევრი ოფლი დავუყარეთ ერთად. Ძალიან ბევრ საქმეს ჩაუყარეთ საფუძველი ერთად. Მე პირადად რესპუბლიკელები თვლით, რომ არა თუ სწორი იქნება, რომ ჩვენ მოვძებნოთ ერთმანეთი ამ არჩევნების შემდეგ, არამედ ზოგადად არასწორი ის იყო, რომ კოალიცია ნელ-ნელა ჩამოიშალა. Და სწორი იყო ბიძინა ივანიშვილის პირველი გეგმა, რომელიც სამწუხაროდ მე ნელ-ნელა შეიცვალა, ის პირველი გეგმა ითვალისწინებდა გაიხსენეთ რას. Მე მოვალო, შექმნი პარტიასო, რესპუბლიკელებთან და თავისუფალ დემოკრატებთან ერთად, წავალო და ესე იგი ძალიან ბევრ კარგ საქმეს გავაკეთებო. Მე დარწმუნებული ვარ, რომ ზუსტად ამ სამეულის შენარჩუნება ამ ქვეყანას ძალიან წინ და ძალიან სერიოზულად, ასე ვთქვათ, სასარგებლოდ წაადგებოდა. Ასე რომ ჩვენ თანამშრომლობისთვის იმ ადამიანებთან, ვისთანაც გვექნება პროგრამული და იდეური ერთობა, ვიქნებით მზად. Მაგრამ ამასობაში ძალიან ბევრი რამ დამოკიდებულია იმაზეც, თავად ქართული ოცნება რამდენად და როგორ შეძლებს თვით განახლებას. Ეს პროცესი დაანონსებულია, მიდის. Მე მგონია, რომ ძალიან დიდი დრო და ენერგია შეეწირა ძალიან ისეთი პრობლემების მოგვარებას, რომელსაც რაღაცა პერიოდი ერქვა, მეჭიაური რაღაც პერიოდი ერქვა, თოფაძე რაღაც პერიოდი ერქვა, კიდე რაღაცა. Ამან დააზარალა არა მხოლოდ ქართული ოცნება, არამედ ქართული პოლიტიკური სისტემა, სახელისუფლებო სისტემა, საპარლამენტო, სამთავრობო. Ძალიან ბევრ საკითხში ბევრი კითხვა პასუხგასაცემია ამორჩევლისთვის, ჩვენგანაც, ქართული ოცნებისგანაც. Ასე რომ ამას შედეგების შემდეგ ვნახავთ. Შეიძლება ბატონ დავით, რომ ეს თქვათ გარკვეულად თქვენს რეკომენდაცია და სურვილად მივიჩნიოთ, რომ თქვათ არჩევნების შემდეგ ისურვებდით თავისუფალ დემოკრატებთან და ქართულ ოცნებასთან თანამშრომლობას. Ანუ თქვენთვის მისაღები პოლიტიკური ძალები ეს არის. Თვლი რომ კოალიცია ასე უნდა წასულიყო, იმიტომ რომ ჩვენ ის ვალდებულები, რაც ერთად დავიღეთ კოალიციამ, ამ 4 წელიწადში შესაძლოა შევასრულოთ მისი მესამედი. Ძალიან ბევრი ობიექტური მიზეზის გამოც საქართველო არის ძალიან მძიმე ვითარებაში ჩვენს რეგიონულ
contextul dauhedaut, sopliuari, zunzime svitarebași, ciuncir deba stabiluri, zalem harad gomi, saheli suplebo sistema, romel sa ca scheda, romel sa medicin. Es vermoherta, amaze albat debate bistro, sarčeno campanie istro, skidebe ursui sa obrept, magram meki de meoreb, isakme, isprojekti romel sa ca samotskebuli, memgoniero, mascir deba da logicuri da sa srulila, rašuak za zemimo pantua. Ciuen Republica lema tkvitro, vihavit, coaliții, patriote bi da bolos da autoveb mas. Bolo, ertiro dacă bude tai mașină care zavi dodit, da ager ahla, oria ta stexumet zivilisia, da stole tam drumul are obașiu. Sau mă uldeți vi sau brot, mezi alien didi, medi maxrom, mă uldeți, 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 mă